საკუთარი არჩევანი უკვე დააფიქსირა კოალიცია ქართული ოცნების თბილისის მერობის კანდიდატმა. დავით ნარმანია ალექსიძის ქუჩაზე მდებარე საარჩევნო უბანში მეუღლესთან და შვილთან ერთად მივიდა. მერობის კანდიდატმა ხმის მიცემის შემდეგ ჟურნალისტებისთვის კომენტარიც გააკეთა ამ მრჩევოს პეტრე პავლობა მიულოცა და იმედი გამოთქვა, რომ აქტიურობა მეორე ტურში მაღალი იქნება და მოქალაქეები ღირსეულ არჩევანს გააკეთებენ. ნარმანიას განცხადებით მნიშვნელოვანი სტიმული ის ფაქტიც იქნება, რომ არჩევნების მეორე ტური დემოკრატიულ გარემოში მიმდინარეობს. Ტარდება არჩევნების მეორე ტური, დარწმუნებულია, რომ ეს ყველაფერი ჩაივლის ისე, როგორც ჩვენს დედაქალაქს, ჩვენს ქვეყანას, ჩვენ ხალხს ეკადრება. აქტიურობა საკმარისი იქნება, ზომიერი იქნება, მიუხედავად იმისა, რომ ზაფხულია, დედაქალაქი ჯერჯერობით დაცლილი არ არის. ინტერესი არჩევნების მიმართ გაიზარდა და თითოეული ადამიანი კარგად ხედავს, რომ თითოეული ხმა იგებს და თითოეულ ხმას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა. მე ვფიქრობ, რომ მობილიზება და აქტიურობა უფრო მეტი იქნება. ეს არჩევნები უნდა იყოს ზეპოლიტიკური და ზეპარტიული, ასეთი შეფასება გააკეთა ნაციონალური მოძრაობის თბილისის მერობის კანდიდატმა ნიკა მელიამ არჩევნებზე ხმის მიცემის შემდეგ. მელიამ თავისი არჩევანი დილის 10 საათზე ჩიტაძის ქუჩაზე მდებარე საარჩევნო უბანში დააფიქსირა და ჟურნალისტებთან კომენტარებისას თბილისის მერის არჩევნების მეორე ტურზე ყველა მოქალაქეს აქტიურობისკენ მოუწოდა და განაცხადა, რომ არჩევნების მეორე ტურში გამარჯვებული კანდიდატი ორიენტირებული უნდა იყოს ყველა თბილისელის კეთილდღეობისთვის, მიუხედავად მისი პარტიული კუთვნილებისა. ფიქრობ, ეს არის არჩევნები ზეპოლიტიკური, ზეპარტიული, უნდა ავირჩიოთ მერი, რომელიც დატოვებს შტაბეჭილებას, არამხოლოდ შტაბეჭილებას, რეალურად იმოქმედებს, როგორც ყველა სიმერი და არ იქნება მხოლოდ რომელიმე თალკი აღებული ერთი პოლიტიკური გაერთიანების მერი. ფიქრობ, ყველანი უნდა გამოვცხადეთ დღეს საარჩევნო უბნებთან და გავაკეთოთ არჩევანი, რომელიც კონკრეტულ სიკეთეს მოუტანს თბილისელ ოჯახებს.